ამოთრის გამო ამობი ხო ხედავ აი ძე წარმინისა თუ რაღაცა დევნა ეს შეჩერება არის კიდე მაგათაც ახლა ეს არ მოუცია მაგრამ არის საფრებოს სხვა ადგილები სადაც თვითონაც მოაქვს ამ ადამიანს რომ აი შეწყდა და აქ ჩანს რომ აი განდგომილება და ამის შეჩერება თვითონაც მოახდინა და მე იესო ქრისტე ხელა მოსვით ესე იგი მოხდა საფრების ადაგება მაგრამ მოდი მე ახლა ვეცდები აი მუხლის ხელახ ყველა დეტალებს წავიკითხო და გამარტო ცინავლეში რა წერია. მოგამგებია თან ერთი რამ უნდა იცოდეთ. როცა ადამიანი მოაქვს მაგალითად არის სახარებაში აპოკალიფში ახე რანაირი ადგილი კიდევ მაგალითად. აპოკალიფში არის მაგალითად აი ესეთი ადგილი და მეცამას ძალი ეს არის მეცამე თავი აპოკალიფსის. წმინდათა მიმართ ბრძოლისა და მათ ძლევისა და მიეცა მას ხელმწიფება რათა ბრძანებლობდეს ყოველთა ტომსა, ენასა და ხალხსა. ახლა ეს მე არ მოყვანიათ დაუშვათ ხოლმე მაგრამ მე ახლა იმაში რომ ნახე ხელახ ეს ადგილი ისე შეუნია წოლებას ეს ადგილიც მოგიყვანოს და გითხავს აი ოღედავა რა ხდება რომ შეწდა რომ ძალაუფლება მიეცა ამ ანტიქრისტალებს შეჩერდა ამიტომ ჩვენ ვართ ახალი თაობა მაგრამ ეს ასე არ არის იმიტომ რომ მათ ეს სახარებაში ყველა ადგილებში იწერია ვარა პოლოჟანს დამუშტება აციქმზა ეკლესია უწყვეტილი ისევეთ ამ მეორე თავში ესე იგი შემდეგ მოგაყობი სულ სხვა რამეს მიგეთითებს რომ სახარება აი თავი მე14-ში ნახე რას გეუბნება მეექვსე მომში და ვიხილეს ვაანგელოზი შუა ცაში მკრინავი და ქონდა სახარება მარადიული ანუ უწყვეტი ნახე ესე იგი სახარება არის მარადიული მაშინ ეს რაზია საუბარი, ან ეს რაზია საუბარი, ამაზე ვისაუბროთ. არადიული სახარება, რათა ეხარებია მიწის მკვიდრის და ყოველივე ხალხის ტომებისა და ენისა და ერებისათვის. ესა მეექვსე, მე14 თავის. ახლა ეს რო გასაგები მოგვეცე ჩვენ, ვეცადოთ ახლა რომ ამ მუხლებს ნემდა ჩაუღავდეთ. ხოლო გევედრები თქვენ ძმან უფლის ჩვენი იესო ქრისტეს მოსვლის და მასთან ჩვენი შეკრებისათვის. იულად ესე მეურთ მოსვლაზე საუბარი, ხო მოვიდა ქრისტე და მეურთ მოსვლამდე ჩვენი შეკრებისათვის. იულად ნუ შეიძირებით კონებით. ნუ შეშფოთდებით, ნურც სულით, ნურც სიტყვით, ნურც თითქოს ჩვენგან მოწერილი წერილების გამო. ვითომც უკვე მოიწია დღე ქრისტესი. იმიტომ რომ როდესაც მოციქულები ამათი ეპისტოლებს წერდნენ და უზამდნენ წამედნენ უკვე მათივე ცხოვრების დროს ეს როდესაც მოციქულები მოწევდნენ ზოგიერთ ადამიანებში გაჩნდა რომ აზრი რომ უკვე მეორე მოსვლა კარზე ახლა რა არის მეორე მოსვლა საყოველთაო მეორე მოსვლა ადამიანის არის პიროვნული გაგებით როცა მიხვალთ ისი ცხოვრების დასრულება მე მგონი დაასრულებ ცხოვრებას აიქიდან აღირიცხება შენი განჯე გასამართლება. ამიტომ როცა ამ მიმართულების საუბრობს მოციქული, ეს შეიძლება გითხოს, აი ნახე რა საუბარი ნათესებელი, გასამოცხა წერილები მოვინანია, რამე თუ ახლოს არ სასურველი. ანუ შენ პირველი თუ არ შეინანე, თუ არ გამოსტორდი. და შენ უგრუნოდ მოიქეცი. აქ უკვე შენ უკვე საჯერდა თუ კი გამოსტორდი და სასუფეველსაც მიიღე შენ უკვე ცხონებისაზე დადეკი და მეორე მოსვლა საყოველთაო როცა მოხდება ქრისტესე უკვე გამოდ. ანუ ეს პიროვნული გაგება სხვა მაგრამ აქ მოციქული ამბობს ვითომც უკვე ითხა როგორც გონიათ ასე კი არ გითხარ თუ სინამდვილეში არამედ როგორ როდის იქნება მეორე მოსვლა ნახე რა საუბს ახლა ვითომც უკვე მოიწია დღე იგი ქრისტესე მურავი, მურაძის გაცუნებ თქვენ. ესე იგი, ნურავი გაცუნებს თქვენ. რადგან არ მოიწევა ის დღე, ვიდრე უმან არ მოიწევა განდგომილება და არ განცხადება ცოდვის კაცი, ძე წარწმენდისა. ესე იგი, სანამდე არ მოხდება დიდი განდგომილება, მეორე მოსვლა მანამდე არ მოხდება. ეს რატო არ ამარტო ჩვენ ახლა რასელისტების მიმართ არამედ ეს არის. ჯერ რასელისტებსაც ჰქონდა რომ თუმცა ქრისტე მოვიდა ჯერ 14 წელს, არა მე მოვიდა 19 წელს და უფრო განაცხადა და განამტკიცა ასეთი მოწალებლობა ზოგიერთები რომელსაც ამბობენ რომ აი ჯორჯადის პარტიები და ზოგიერთ სასწრაფო რაღაცები რომ აი ქრისტე მოვიდა.
ასე არ იქნება მოსვლა. ამაღლების დროს, როდესაც უფალი ამაღდა, ანგელოზი ეუბნება, როგორც იხილავთ, ზეკაცი ამაურს, ისე იხილავთ, ზეციდან მომობარს. მაგრამ აქ, როგორც კაცი, ასე მიცა თავი უფალმა და ჯვარზე გაიმშვა, ჩვენც მაგრამ მერე მოდის დიდებით. და რანა დიდებით, იცამ ჩვენი გონება ვერ დაიდებს. თამას, ბეორნ იმას მოინატრებ, ჩუმად კი არ შემოიპარება მეთი. ოვა ქრისტე დიდებით ვითაცა ღმერთი და სოდვილები იტყვიან დაამფარეო, თავ დამეციო, მაგრამ ვერ გაიქცევა ვერსად. ეს არ არის ისეთ რაღაცა. ამიტომ რომ დიდი განდგომილებას, აი მოყობა ეს ერთად. წინა ამდგომი და იმის მსურველი, რომ თავზე მოექცეს ყველაფერს. ესე იგი რა, მისი მსურველი იქნება მოექცეს ყველაფერს. რაც სახელდობ ღმერთა თუ ღვთაებად. ასე რომ ღმერთის ტაძარში დაჯდება იგი და როგორც ღმერთი და ღმერთად მოგვაჩვენებს თავს. აი, ოთხზე გავჩვენეთ. ესე რა არის ახლა? ღმერთის ტაძარში დაჯდება და ღმერთად მოგვაჩვენებს ჩვენ ტაძარს. ოციკული გეუბნება ასეთ რამეს. უფლის სული სუფებ შენშიო. გააღწიო ტაძარსო, გააღწიო უფალო, დაიცავ ტაძარსო, დაგიცავსო. ანუ ჩვენი სულის ტაძარი არის ჩვენი მოამონება. და უფრო მეტიც, იესო ქრისტე ამბობს ასეთ რამეს. დაანგრიეთ ეს ტაძარი და მე მესამესა დღესო აღვაშენებო და მერე მივთენ მოციქულებ, რომ იესო ქრისტე ეუნება თავის სხეულს. ანუ სადაც მესამე წერი ასეთ რამე, ღმერთი ხელქმნილ ტაძარში არ მკვიდრობს. აი ესე კანდები იყენებენ. ანუ ღმერთი რომ მოვიდა დედამიწაზე, ხელთუქმნილ ტაძარში დაბრძანდა. და ვინ იყო ეს? რა იყო ეს? ესე ვინ იყო ეს? თუ ახალი ადამი. ამიტომ ჩვენ ვაბობთ ღმერთის სული და კაცის სული. აი კაცის სულია ღმერთისთვის ტაძარი. ამიტომ ეს ედგვარა ქნიშამ ჯერო ეშმაკი, რომელიც მე ჩვენაგან ნახავთ, რომ შეიბოჭება ქრისტე ჯვარცმისგან და მოხდება მის გამოცდა, ის მოდის არა უკვე როგორც სული და როგორც მოქმედებდა მანამდე, შეგუჭვამდე, არამედ ადამიანში ჩასახლდება. და მე მეცაც უწერია, ის 12 წლის ბავშვი ჩასახლდება. და ეს არის ერთ-ერთი სადაწერია ტაძარში და მეორე, არა მარტო ეს, არამედ ღვთის ტაძარი, სოლომონის ტაძარში, როდესაც ახალი აღდგენა მოხდება სოლომონსა, როდესაც უკვე აი ძალიან ახლოსაა, უკვე მსოფლიო მართველად გამოაცხადებს თავიდან თავს, მანამდე ის მოახდენს ათას არეულობას, ჯორს, ეგოს, ომს და მშვიდობის თვითონ მამათ მოვლენება ცუთი სოფელს. და მოდი ახლა გავნაწოთ. ნუ თუ არ გაახსოვთ, რომ ჯერ კიდევ თქვენთან ყოფნისას გეტყვით ამას. დაც იცი თუ რა არ აძლევს გასახანს, რათა განცხადეს თავის დროს. რადგან უჟულობის საერთოდ უკვე მოქმედებს, მაგრამ არ აღსრულებულა მანამ, სანამ შუაგულით არ აღიხოცება ძალა, რომელიც გასახანს არ აძლევს მას. მოდი ახლა რას ნიშნავს შუაგულიდან და რას ნიშნავს გასახანს არ აძლევს მას. ამიტომ მე სულ კარგად გავიგოთ, გადავშენოთ ახლა ჩვენ აპოკალიფსი, სადაც აპოკალიფსში აი პირდაპირ გვაქვს ჩვენ მითითება. ესა თავი მე-11, მე-7, არა თუ კიდე მოდი ეს თავიდან დავიწყოთ, მე-7 არ გინდა, რომ თლათ რო კარგად გავიგოთ. რაზია საუბარი. პირველიდან 17-მდე, მე-12 თავი, მე-12 თავი ბოდიში, მე-11 და მე-12. აი ახლა რას ნიშნავს შუაგული და უფრო ცოტა ამან დავიწყებ და ძალიან კარგი ამარტება აქვს აპოკალიფს ანდრე კესარიელსა. და რომელსაც მე ძირითადად აი კიდევ მესარგებინე ამ გამოთებებში. და გამოსცა ცაში, ასე იწყება მე-12 თავის პირველი მოხრა. და გამოსცა ცაში სასწაული დიდი. ხალი, რომელსაც ემოცა მზე და მთვარე იგი,
ის ფერქვეში და თავს ედგა 12 ვარსკვლავი გვირგვინი. Და მოცლა ეღო ესა ედაკაცი ეკლესია. 12 ეცით. 12 დომეძვალათმაში და 12 ეს უკვე ახალათმაში მუციკული. მოცლა ეღო და იოდა სალმობითა და შობით კივილებით. Და გამოჩნდა სხვა სასაული ცაში და აჰა წითელი. უჩული დიდი, რომელსაც ჰქონდა 7 თავი და 10 რქა. Тавстан едва шведи вирбини, ეს უკვე ეშმაკები და მისი შვიდი საცტური, რომელიც უკვე თავის ბეში მეორე წერია მე-13 თავში, მაგრამ ეს უკვე დღეს ჩვენ საქმე არ არის. მე ამას და კუდი მისი მოითხრევდა მე-13-საც ისა ვასკვლავთა და გადმოიყარა ისინი ქვეყნად და დადგა უჩხულის ქალის წინაშე, რომელსაც უნდა ეშვა, რათა როდესაც შობდა შტაინკა მისი შვილი. ანუ ერთი მე-13 და ეს უჩხული რაზია საუბარი. როდესაც აი მამები სუსტად ამობენ ასეთ ამას. ეშმაკის დაცემა არ იყო უცბად ერთი და დამთავრდა. ეშმაკის ეტაპი იყო პირველი, რომელიც მან გაიფიქრა თავის ბოროტება და სულის მიერ და იქნა ერაქიული პროცესა ჩამოდენა. ქერამიმმა პედაგოგი ანდრეას კესარიასაც აი დაბალი ერაქიაში ჩამოვიდა, მაგრამ მან მაინც თავისი ერაქული მაინც არ მოიშალა და თავისი ეშმაკმა ან მაინც ძალიან მეტმა მიცა კიდო მას თავის ეგი რომ აგეთნა შეინანა არამე არა ისევე ესეგე გააცილა თავის კიდო ბოროტება და აი მამებს უწერია მაგრამ ასურელ მამებს აქვს ასეთი რამე რომ შემდეგ მეტყვა რომელმაც შექმნა ახალი უკვე აი ადამიანი შეხედა რომ უკვე მისგან არ არის და აუცილებელია ცათა სასუფეველი შესავსებად რომ აღდგეს ჰარმონია ამიტომ მეტმა შექმნა ახალი სამყარო მისი პირველი ადამიანი და მან ირიშე ბიტანა ადამიანზე და მეორე სასურის რომ მან ადამიანი დაცა და ბუნება დაეცა მასაც და მესამე რომელს მაგრამ ყველგან თავისი ჰქონდა ეს თუნდა სათქმელი რომ რა ჩემბრალია მან დამიჯერა ხო მაგრამ ყველაზე დიდი წერია პედაპი რო წერია ეს არის კრავის სისხლით ანუ იესო ქრისტე მისი ჩვარცმით რომელსაც არავით არ იცოდა არ გაშდა არ ჯულით არ პირადული არაფერი არ გაშდა ღვთისმსახურის თავრობა რომელიც მან ადამიანს როს მოიტაცა და მოიპარა საკრულად და წარწაცა ჩვენ ადამიანებს ხო ამ წარტაცებამ თვითონვე დაანქრია. იმიტომ რომ მან როგორც სოფლის მთავარმა, ამ სოფლის უთვისობის მთავარმა არ დაეცვა სიცილი პირიქით. გახდა წარფეზებული ისე ჯვარცმისა. და ამიტომ წერია კოლოსეთ ეპისტოლეში და სხვადასხვა ლექსში სადაც წერია. აი განაიარა მართლობანი, ისე ზისაუბარი, სააშკარაოზე გამოაჩინა და თვითონ გააკრა ჯვარზე და თვითონ იზეიმი მასე. ანუ სწორედ ეს მოხდა. და მისი გადმოყრა, იმიტომ რომ ჩვენ ვკითხულობთ მაგალითად იობისინგში, გამოვიდა ეშმაკი ღმერთისგან, ნახე წერე და მიმოიარა. აქ გადაშალეთ იობი და მიხვდები ძალიან კარგი ადგილია. და როდესაც დაბრუნდება უკან, ეუბნება რა ხდებოდა. ეშმაკს ეუბნება. რა უნდა ყველა განგიდგაო შენ? კი მაგრამ ჩემი იობიო მოგასწრებს მე ეს ხოლმე შეგული. ანუ თავი რა არის? რომ ეშმაკ შეგინო ძალაუფლება ქონდა შესმენ გამოსვლის, მაგრამ ჯვარცმის შემდეგ უკვე ეს ღრიანად წაიტო, ანუ გადმოყრილი იქნა. ესე იგი ყოველ ერთი პირველ დიდი ერაქიდან ჩამოვარდა და გადმოვარდა და მეორე მთლიანად გამოიძევა სასუფეველსა. ამას მეუბნება ახლა ეს ადგილი და მოდი ახლა ვნახოთ. და მოისროლა მესამედიც ის ვასკოი ხოცერია. და ის დადგა ეკლესიის წინ, რომ იცოდა რომ მესია უნდა მოსულიყო და თუ მესია აი ძველი ახლოს ეკლესია რომელზე ამას ეკლესიაში უნდა მომხდარიყო განაცხადება, რომ რამეფრად ის გადაიყო. ამიტომ მან 1000 ახლა ვარ გამოიჯერა სამრო პროფედა იქ ეშმაკე კითხულობდა აქ ხაწულზე ამ მოსულიყო. მან ამიტომ ხაწულების იმაზე დადო 1000 რამე რომ თუ სადმე დედაკაც უმამაკაცოთ ფეხძიმეს ნახავდნენ რო ჩაეკოლა, ანუ ჯულით იცეცი გააკეთა, რომ ნახე დავგო თავის კუით. ო დედაკაცი, რომელიც იქნებოდა მომაკაცო ფეხძიმეთ, რო ჩაეკოლოთ. ამ წარეს თუ ეჭვ გავისტო, წარაცალი შეესო, მაგრამ აქ მოხდა საიდუმლობა.
რომ სიწმინდის ამ სიდიადის პროგრამა ვერ ჩატოდა და ვერც გაიგო, იმიტომ რომ ახლა კიდევ ამაზედაც ძალიან შორსავდა თქვენ ეთქვა ხოლმე ჩვენ ღვთისმშობელზე საუბარი მაგაზე, თუ რა ხელა დიდი სიწმინდეა ღვთისმშობელი და როგორ მოხდა მისი აღთქმა დადება, როგორ მოხდა მე ამ აღთქმის გამო რომ მან თქვა რომ არ გავთხოვდებოდა ამ დედაგას შეწიდებოდა თავს როდეს ესაიას კითხულობდა, მე როგორ მოხდა იოსებზე დაწვინდა და ღვთის შეწევით მოხდა რომ იოსები როგორც მისი უფროსი ძმა და ისე მიიყვანა სახლში, ჯულია აღშულა რომ გაუთხოვარი არ დაჩადდა კაცი და ახშობდა ის, რომელიც დაცემული სული ვერ ჩაწოდებოდა ვერ მიხვდებოდა, ესე მოეუნინა მაცხოვარი მარადქალწულისგან, არიამისაგან. და ახე რა არ თავარი, რომ ხო მოეუნინა, მაგრამ მის შემდეგ, რომ აღიზა ხოკედა 12000 ყრმა მოწყვიტა, მაგრამ მაინც მაცხოვარს ასე მოპირიქით, ხო, მეც პირიქ შეეძინა სულები. ამიტომ ამაზი ამსაუბარი. Та швадзе, რომელსაც ტინის კვეთხით უნდა დაემსგოს ყველა წარმართი. და წარმართებო წარტაცებული იქნა მისი ძე ღვთისა და მისი ტახტის ტახტის მიმართ. და ქალი ილტოდეთ უდაბნოში, სადაც აქვს თავისი ადგილი გამზადებული ღვთის მიერ, რათა არჩევნენ იქ 1203 დღე. 1203 დღე ესა ბოლო ჯამის ანტიქრისტეს გამეფების პერიოდის ეგზა კიდონ რა მარტო ეს არამედ დაატყდა ბრძოლა ცაში. მიქაელ და მისი ანგელოზები ებრძოდნენ ურჩხულს. აი მთავარი ახლა აქედან გვეწყება იმის პასუხით. და ებრძოდნენ ურჩხულს, ხო, და ურჩხული და მისი ანგელოზები ებრძოდნენ მათ და ვერ იმძლავეს. აღარც აღმოჩნდა მათი ადგილი ცაში. და გადმოვარდა დიდი ურჩხული დასაბამი გველი, რომელსაც ეწოდება ეშმაკი და სატანა, მთელი სამყაროს მაცთური. გადმოვარდა ქვეყნად და თან გადმოყვა მისი ანგელოზები. ანუ ვინც მას მოუსმინა და დაუიერი, ისინი დაესაჯა, რომ არ დამწამოს 1-3. და მომესმა მგრვინავი ხმა ცაში, რომელმაც თქვა: „აც იქნა ხსნადა ძალი, სუფევა ჩვენი ღვთისა და ხელმწიფე მისი ქრისტესი, რადგანაც დაემხო ბრალდებელი ჩვენი ძმებისა, რომელიც ბრალდებდნენ მათ ჩვენი ღვთის წინაშე დღისი თუ ხანით. და მათ ძლიეს მას კრავის სისხლით და მათ მოწმობის სიტყვით. და შეიყვარეს სული მათი ვიდრე სიკვდილამდე.“ ანუ ეს ძლევა რომ თავარ ანგელოზებს რომდესაც მიეცა ძალაუფლება, უახდინენ ქრისტეს წალობით, რომ მათმა ეს უფლება გადმოყარენ ციდან. მოდი ახლა ამას ახერა ვერ აქ მაგნა ის ამკითხა ჩავთავოთ მას, ცოტა ძილი იქნება რომ ფუჭის. მაშინ გიხარდეთ სანუ და ქვენ ვინც მკვიდოთ მათში, ვაი მიწი სადაც გვესკვით, რადგანაც ჩამოხდა ქვეყნად მომართ ეშმაკი სასტიკი რისხვით, სავსე ვინაიდან იცის რომ ცოტაღა დარჩა ხანი. და როცა იხილა ურჩხულმა, იხილა რომ დაემხო ქვეყნად, დევნა დაუწყო ქალს, რომელმაც შვა ვაჟი და მიეცა ქალს ორი ფრთა ვება არწივისა, რათა ფრენდეს ველის წინაშე უდაბნოში თავის ადგილას და თავს ირჩენდნენ იქ დროისა, დროითა და ნახევარ დროების მანძილზე. ანუ დაედევნა დედაკაც, მაგრამ ვერ უყო ვერაფერს, ორი ფრთა არწივისა უძერია ძველი და ახალი აღთქმას ნიშნავს და უდაბნო, ანუ განდგომა ამ წუთი სოფლის ყოველივე სიამებისა. ანუ ესა ეკლესიური ცხოვრება, რომელსაც ეშმაკმა ვერ უწია მას. ანუ ეკლესიას ვერ ეხება. ესეც ისეთი, იმიტომ ძალიან კარგია, რომ აქაც ჩანს, რომ აქ არ წერია, რომ დედაკაც შეეხება გარკვეულ მომენტს და არ შეეხება. არა, აქ წერია, რომ ვერ შეეხება, იმიტომ რომ უძლებელია. მაგრამ ნახეთ რა ხდება. და ამოასხა გველმა წყალი, როგორც მდინარე, თავის პირიდან ქალის კვალდაკო, რათა წაიღო იგი მდინარეს.
ეს არის ყოველთვის ბოროტებები, ა როგორც იყო სხვადასხვა ძალებლობები, რომელსაც ჩვენ შვიდი სოფლიო კრებები, სხვადასხვა ძალებლობები თუნდაც ეს არა მარტო პირველი პერიოდზე, მეორე პერიოდზე, არამედ განსაკუთრებით ბოლო ჟამს, ყველაზე მეტი დიდი ბოროტებისა, რომელსაც ამის შემდეგ ვეცდებით კიდევ შევეხებით, მაგრამ ახერაც ეპირა. მაგრამ მიწა შეეწია ქალს და განახლა მიწამ ვაგენი და შთანთქა მდინარე, რომელიც უჩხურმა ამოასა თავის პირიდან. თანდღე კესარეს უწერია. ეს მიწა შეეწია, ნიშნავს მიწაზე, ანუ აღვლენილი, მიწიდან აღვლენილი ლოცვები, ანუ ეკლესიიდან. და აი ამ დიდი წმინდა პატრიარქებისა, იმიტომ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენთვის მართალი ადამიანთა ლოცვას, რომ აი მებრძოლი ეკლესია, იმიტომ ეწოდება მას, რომ მებრძოლი ეკლესიიდან ლოცველი, ამიტომ ლოცვას იყო ძალიან დიდი მნიშვნელობა, ეს რო იცოდა ეშმაკმა. ამიტომ იყო ყველა ისტორიას რო გადახედა, როგორც მივიდნენ პირველი ებრძოლი მართლმადიდებლობას. ჯვარცხაც ეკლესიას, ჯვარცხაც ეკლესიას და მის მოწყობებს. მაგრამ მიწა შეეწია, გაარის და უჩხული ქალზე, ანუ დედაკაც, ანუ ეკლესიას. და გასია, ესე ვერაფერი ვერ მოხერხა. და გასია რათა შემოდა დანარჩენ მის მოდგმისაგანს. რომლებიც იმართავენ მთის ნებას და აქვს მოწუბა იესოსი. ესე იგი, ეკლესიაზე, ეკლესიურებს ვერაფერს მოუხერხებს. მაშინ გარისება და მიდის მათზე, რომელიც არ არის ეკლესიური, მაგრამ აქვს მარტო მოწუბა, ანუ ნათლდებული. ეს არის დღესაც, რო შეხედო. ეს ამდენი ოჯახები დაანგრევა, ეს ამდენი ემიგრაცია, ეს ამდენი უცხო თემსა შემოსევა, ხდება, რომ მარტო ჩვენ ვართ მოწმე ქრისტეს მიმართ, მოვინათლეთ, მაგრამ არა ვართ ეკლესიის შვილი. იმ ეკლესიისა, რომელსაც უძლებელობა მისა ღმერთმა. მოდი ახლა რომელ უძლებელობაზეა საუბარი? მოდი ახლა მე ახეთ მიწერია და ამას ნენდა მოყვები. ამას მერე შევეხები და მოდი ახლა მეოცე თავის ეს იგენი ხელახლა კიდევ წავიკითხოთ აგერ ხელახლა გადაგა. სამეთე აგერა. ვიხილე ანგელოზი ჩამომავალი ზეცით, მეოცე თავი პირველი უხლებიდანზე, რომელსაც ჰქონდა გასაღები უფსკულისა და ხელთ ეპყრა ჯაჭვი გრძელი და შეიპყრო უჩხული ველი გასაბამისა, რომელიც არს ეშმაკი და სატანა, შეკრა იგი 1000 წელი. 1000 წელი, ეს აღნიშნავს აბუშოთ პირდაპირ გაგებით, ანუ გარკვეული დრო. ამიგეთ, იმიტომ 1000 წელიც ერთი დღე, ერთი დღეც 1000, მაგრამ ერთი დრო ერთხო უფრო მოკლეს ნიშნავს 1000 გარკვეული დიდი დრო ეს მაგალითზე. და ჩააგდო იგი უფსკურში და დახშა კარი. და დააბეჭდა იგი. რათა ვეღარ აცნებდეს ხალხებს, ვიდრე არ გასურდება 1000 წელი, ხოლო შემდგომა თამისა თავს დაიხსნეს მცირე ხნით. ხოლო 1000 წლის მერე მეშვიდე მუხლებოს წლის გასრულების შემდეგ სატანა დაიხსნეს თავის საპრობილედან. და ახლა რას ნიშნავს? ესე იგი ჯვარცმის დროს ის მთავარი ეშმაკი, რომელიც არის, მაგრამ მთავარი, იმიტომ რომ აქაც ეშმაკებშიდაც იერარქიაა თავის, ქერუბი მიანგელოზი იყო ჩემუხლებოს, დანარჩენი რიგითი სხვა ანგელოზები იყო დაბალი. ხო და ეს მომიჩნევა, თუ შეიძლება ხომ ამიტომ ისთან თავარი შეგეკნება? გეტყვით ახლა. ხო და ეს თავარი ეშმაკი, რომელიც იქნება ვინაიდან აი თავრობა, რომელიც არიდაცა და თავრად გამოაცხადა, იმიტომ რომ სულ პირველობა უნდა და აი მოატყოლა, იმიტომ რომ იქო ცეციდან უკვე წაერთვა ძალაუფლება. ხო? და მერე დაბლა დაბლა თავარანგელოზი მიქაელი აუდა, იქაზე თერიგი შეთაფიმა გამოვაგდო. მერე ქერუბი მიმარო თავარანგელოზი მიქაელით და მერე უკვე გადმოყრილი იქნა ქრისტეს კრავის სისხლის მეშვეობით ძალიან და ცად აეკეთა. დაიხსენ ხერ რო წაიკითხე თქვენ პარაკლისი ჯურისა და ნახე იმხიარული ცალ. წერია, ანუ ჯურის მეშვეობით ხოთა ცის გამხიარო განიცმინდაც, ანუ საშ უკვე შმაგს წაერთო ძალოფებას უცე. ნახე რა წერია, ჯერ არ იყოს რამე თუ იესო არ განდიდებულა. ჯვარცმით მარტო ეს კი არ მოგცა ჩვენ. ჯვარცმა მოგცა ჩვენ ის იდეა, რომ სულიც მის არ არის შემოგვეყო ჩვენ, გაიზარდა ჩვენ.
თულიც მინდა კი არ გაიზარდა ჩვენ შემოგვეხო ჩვენ გავხდით როგორც ქვა ოკეანეში ოკეანეში ქვა რაც რომ სიღმეში იყოს ქვა ქვა მაინცაც შინ წყალი არ შედის და წყალი ყველგანაა აქვაში და ამიტომ არ შოვ მას ვერ აფხვებს ასე ვარ უფთვადე მაგრამ ქრისტეს წყალობით ადამიანი გაფუება უკვე სულიწმინდით დაიწყო ისე ჯვარცმა და ეს თავარი სატანა რომელიც იყო რომელმაც ნახე რაწერია მათეს საღარების 23 ბუქში თავიდან იწყება ასე და მოსეს დაასდე დაჟდებს იგნობარ და ფარისევნი ესე იგი მოსეს ტახტი ამ ძალებმა იშმაკმა მოახერხა და არა მოსეს ჭეშმარიტის ამბულოდასე დაჟდნენ არამედ ფარისევლები და მწიგნობრები დაჟდნენ და ამიტომ მოსეს ტახტს რომელსაც მისი მისია იყო რომ მესია რომ მოვიდოდა ანუ ძველი ახალ ეკლესიას რომ ხალხს განეცხადებია კი არ განუცხადეს არამედ გადავიდნენ მოძღვრებასა ღვთისასა და კაცთა მოძღვრებასა ანუ ეშხმის თანხმობა ხო და ამიტომ არ ჟო ბჭენი ჯოჯოხეთისა ვერ ერეოდეს ნახე რა ასე შემოხო ჯენი ჯოჯოხეთისა ნიშნავს იმას რომ ეს ეშმაკი მართალია მთავარი შემოჭა მაგრამ ეშმაკები არისავს ისინი დანარჩენ უბრალო დატოვა ისევე დიდი მამები იოანე პროფეტი გინდა თუ სხვები ამბობენ ჩვენ გამოსაწრთობავთ იმიტომ რომ რომ არის ფოსწრთობა ოქრო ბაჯავით ვერ მიიღება ინა ფორადათ ვერ მიიღება ქრისტიანები მოწამევი და დიდ წმინდანებად არ შეიქმნება რომელი იყოს ეს წარმოწამება მაგრამ ბოლო პერიოდში როდესაც გამოვა უჩხულდა რა დროს გამოვა ეს მე სხვადასხვა მუხლებში და გვიდევ ჩვენ აქ მე ვიწერია როდესაც იქს მიაღწევს და ცოდვათა გამო, აი მე წავიკითხავ ჩვენ ისევე თიმოს რომელსაც ვკითხულობ, ცოდვათა გამო და წუთის სოფელი ცოდვის გამო მოითხოვს იმ ხელაზე მივა. უკვე ეშმაკს თავის ქმედებით. ამიტომ მათ დასაჭირდება რომ გამოუშვებს ის რომ ვისაც ითხოვს. ამიტომ ღმერთი დააუშვებს, გამოუშვებს იმ შეფრობილს რომელიც ჯვარცმის დროს შეკნა შეფრობილი. და ის იმ ხელამ ზაკვარია. მიდის და სახლდება 12 წლის ჭაბუკში. გამიჩო რომელიც ხელურ განაყოფერები ამის წელი განა ანუ აი თავის უკუმა გაუკუმართებული პროცესით იშვება დედამიწაზე და მას ეწოდება ანტიქრისტე რომელიც იქნება სრულად ამ ესე იგი თანაკლასა ყარ ისევე კაც იყებს ის თავი თვითონ ეს როგორც ლაჩანს აქვს რომ ვიღაცა უნდა დაიგოს პიდაბი და მას ეწოდება ანტიქრისტე და ანტიქრისტე რომელიც გამოდის ცირე ხნით ანუ ეს თავარი ეშმაკი და რომელიც ვიმუშაკებს აი ამ დიდ ბოროტებას და ამ დიდი ბოროტების იმაზე გამონაგზოთ ეხლა ისევე იქ იმაში რა წერია ჩვენ შევჩერეთ აგონი მეშვიდე მოსე რადგან უჭულოების საიდუმლო უკვე მოქმედებს მაგრამ არ ასრულებულა მანამ სანამ შუაგულიდან არ აღირიცხება ძალა რომელსაც გასახანი არ აძლევს მას, ანუ შეპყრობილი როა, როგორ გაქანდე. ანუ რა ძალობა, ანუ თავარია შეკეთება. მაშინ განცხადდება უჟულო, რომელსაც უფალი იესო წარხოცავს ბაგეთა და თვისსა სული და განაქარვებს თავისი მოსვლის გამონათებით. ესე იგი ეს მართალია, კი მო, მაგრამ ქრისტე და ამასე მაგრამ გააქარსა მერე, ამიტომ არ ვშო ქრისტეს მეორთმოსვლა იქნება ამის შემდეგ. მას ახახა მეცხე თავი მას ვისი მოსვლაც არის სატანის შეწევით ანუ ანტიქრისტეს ესაუბრება მთელი ძალითა და ნიშნებით და ცრულ სასწაულებით და უსამართლოების ყველა სასწურით წარწმენდილთათვის აი წარწმენდილთათვის აი როგორც გასოთ ჩვენ ერთხელ გქონდა მეორე კორინთელთა მეოთხე თავის მესამე მუხლები წარწმენდილთათვის იქნება რომ არიხილოს ქრისტეს ნათელი მასთვის, იმიტომ რომ მათ ქრისტე არ იყო თვითონ ითხოვენ საქმებით ბოროტს და მათ ქრისტეს ნათელი არ გაიხსნება. რადგან არ შეიწყნარეს ჭეშმარიტების სიყვარული, რომელსაც შეეძლო მათ იხსნა. ანუ ქრისტე არ მიიღო ღვთისმსახურება. და არ დინდებართ, კი ბატონო, მეთი კაც მოყარია და უგნური, როგორც წერია ჩვენ როგორა უჩი მიუშვნებასო თვითონ შეეყრება სნევასო ხო და გამნაფოთ ახას ამიტომ მოულეს მათ ღმერთის სასურის მოქმედებას რათა ისმნონ სიცოცხლე რათა განისაჯოს ყველანი
რომელსაც არ ისმნა ჭეშმარიტება, არამედ შეიყვარეს უსამართლო. ხოლო ჩვენ მარადის უნდა მადლობდეთ ჩვენს გამო ღმერთს, ძმანო საყვარელო უფლის მიერ, რადგანაც ღმერთმა დასაბამიდვე სული წმინდა ყოფითა და რწმენი ჭეშმარიტებით გამოგვარჩვია ჩვენი სახსნელად. ამიტომ როცა მოვიდა მაცხოვარი, მან წუთისოფერში სულიწმინდის არ ასხოვნება, აი სულიწმინდის მადლი მოგვეფინა, იმიტომ რომ სულიწმინდა განა ღმერთი ყველგან და ყოველ დროს არ იყო, მაგრამ ჩვენ ბუნებაში მოგვეყო უკვე სულიწმინდა და მან დაგუწყო განმარტება ქრისტესა და ამაზე ეცერის შესახებ, იმიტომ რომ ის გააუწყებს ჩვენს არს, რომელი მამისაგან გამოვა და მის მიერ თაყვანის იცემების დაიწყეს. და ნახე რა არის, ახლა ეშმაკი რომ მოვა და წუთისოფელი მოითხოს, ეშმაკის არეალი ხო ჯოჯოხეთისა შემოზარგულია და ბჭენი ნიშნავს მის შესასრულს. ამიტომ ანტიქრისტეს ვინაიდან წუთისოფელი ასე ვერე მოუსმეს, ბჭენი ჯოჯოხეთისა გაიზრდება, ანუ მისი არეალი. და მამებს უწერიან ნახევარი ჯოჯოხეთი შემოვა დედამიწაზე. კარგი, გვერდს აუწერიათ კიდევ მამებს, თუ ადრეულს ადამიანებს და სატანისტებს ამ დაცემულსულებსო ეშინოდათ და სხვენოდათ კიდევ რაღაც ნიზნამოზე, ეხლა სააშკარავზე გამოიტანები ყველაფერსო და ჯოჯოხეთი ამოსულე ჩვენ ვერ მიხედებით, დედამიწას ეს ცნობილია. და აი ამას გვეუბნება მათასახარების ადგილი, რომ მიუხედავად იმისა, იმიტომ ხო ძველახმაში რომ მოსეს ტახტზე დაიჯდა, მიუხედავად იმისა რომ ბჭენი ჯოჯოხეთისა აი ამ დიდ სივა, აი სივარაგეს, აი ბოროტებას მიახსენებს დედამიწაზე, მაინც დედა ეკლესიას ვერ მოერევა. მოდი ახლა კიდო გავნაგდოთ მე-11 აპოკალიფსის მე-11 თავი. ასაუბრს და მომეცამე ყვირთის მსგავსი ერთამი და ითქვა ჩემ და მომართ, აადექი და გააზომე ღვთის ტაძარი და საკურთხეველი და თაყვანის სემელი მასში. ხოლო ეზო, რომელიც გარს აკრავს ტაძარს, გამორიცხე და ნუ გაზომა მას, რადგან მიეცემა იგი წარმართებს და დაარდგუნავენ წმინდა ქალაქს 42 თვეს. ესე რა ხდება? აქ პიტაპით მიგინიშნოს, ეკლესიას ვერ შეეხებიან, ხოლო შეეხებიან სად? გარე ეზოს. და რომელსაც წმინდა ქალაქი, ვარც მაგალითად წმინდა იერუსალიმი განსაკუთრებით და სხვა, აი იმ შეეხება, ანუ ეკლესია უძლეველობად აქაც გაჩანს. ნუ იქ ხო წერია მეცა ძალობრივი აწარმო ომი, მაგრამ იქ ქვემოთ გიწერია მეცამეტე თავის, ვის ტყვედ მიყავ თვითონ ძავა ტყვედ, ამაში წმინდა მოთმინება და წმინდა. ახლა გავნაგდოთ ეს ადგილი და მიირცემ ორ მოწმე ჩემსას, რომ ახლა კაც მოყარია ღმერთი, რომ ორ მოწმეს ილია და ელუქს აღებს. ამას ამბობს მაგალითად მალაქია, ჩემო ხატო მალაქია პიტაპით ამბობს, რომ მოვავლენ ჩემს ერთგულ ილიას. და რატო? იცი? რათა მამა ჩემი მოსვლის დროსო, რათა აღადგინოს მამაშვილთა გულიო, რათაო ჩემი მოსვლის დროსო დედამიწაო საძაგელი მოოხრობით არ მოვაოხრო. ანუ მამაშვილობის ძველ და ახლის ადამიანთა სიყვარულით, იმიტომ რომ წერია რომ ბევრნი ბოლო ჯამს ხოვით უნდა სასწრები მოვა დიდი, მაგრამ ბევრნი სწორედ იუდეველნი და მე მწამს განსაკუთრებით ქართველი ებრაელები ილიას და ენოქის, იმიტომ რომ ისინი ამის გამო მოველივინებიან იქ იმგენთან ებრაელებთან, რომ მათი მიერ იქნებიან მოქცეული. და მამებს უწერია ბევრმა სპაის და სხვადასხვა ორი მესამე და აჰა, როდესაცო ევროპაში იტყვიან რომ აჰა სიონისტები ჩვენ უკვე ვიმძლავეთ, აი იქ მერე დაატყდება განადგურებაო და ორი მესამე გაქრისტიანდებაო, განადგურება ბოროტებას და გაქრისტიანდებას ეხავლა ჩვენთვის კაცო. ჩვენთან ღვთისმშობლის ძეს მაგრამ მომზადება იბრძვის ღვთისმშობელი რუსეთში სერაფის აროველი, იცი რა წერია სერაფის აროველზე? ერარქიებსაც ნორმალ პირისერას ასავლოს, ანუ ისე განუდგებიან, ისე შეერწმებიან წუთისოფელს.
პირჯვისა და პიტაბი გაგებტია უნდა გაიგოთ. ანუ ჯურის მადლმოსილებას უარყოფენ ან ზუსტად აზოვჟე ახლა ნახოთ კანონებს კი მიიღენ. ამოხსნის ძალას უარყოფენ და ჩვენ ბავშვთა მონაზავ ჩვენ ბავშვთა წესის აგებები და ცხონებაზე საუბარი და ასეც რა. და მიიცე მორმოწმე ჩემსას და იწინასარ მეტყოლებენ 1260 დღე ძაძით მოსილნი. ესენი არიან ორი ზეთისხილი და ორი სასანთლე, რომელიც დგანან დედამიწის უფლის წინაშე. და თუ ვინმე მოინდომებს მათ ნებას, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და შეჭამს მათ მტრებს და თუ ვინმე მოინდომებს მათ ნებას, ამგვარად მოკლული უნდა იქნეს. ამათავს ხელმწიფება ზეცის დახშვისა, რათა არა წმინდეს წინასწარმეტყველობის მათი დღეებში და აქვს ხელმწიფება წყალთა მიმართ, რათა აქციონ სისხლად და მოსკლან ქვეყანა, როდესაც ნებავთ ყოველგვარ წვლულით და როდესაც აღასრულებენ წინასწარმეტყველობას მათსა ხეცი უფშულდან ამომავალი, ანუ ანტიქრისტე. შემძოლება მათ და შემოსავს მათ და მოაკვნეთ მათ, შემოსავს და ხორცხელ გაგებით. მოკლავს ფიზიკური ქადაგებით კვერება, ანუ მოაკვდინებს უკვე ეს არის მინდანების მიმართებაში. და მათი ცხედრები დაიყრება მოედნებზე დიდი ქალაქისა, რომელსაც სულიერად ეწოდება სოდომი და ეგვიპტე, სადაც შვარს აცვეს მათი უფალი. და მრავალი ხალხი და ომები და ენა და ერთგვარს ხო ენათა და ერთგვარად სამ ღენახევარს უყურებენ მათ და არავინ დაანებებენ საფლავით დადებას მათსა. და მიწის მკვიდრნი იხარებდნენ და ილიხენდნენ მათ გამო და ზღვენს უძღვნიდნენ ერთმანეთს, რადგან ამ ორი წინასწარმეტყველმა აწამა მიწის მკვიდრნი. აი როგორ დღეს აგერო 1000 დაცვა და 1000 რაღაცები და ჩვენ რო ამოიღოთ ამ სოდომ კომუნისტების და 1000 უზნეობის წინააღმდეგ და მათთვის აი ჩვენ ვართ მტრები, მათთვის ჩვენ ვართ დემოკრატიას ვეწინააღმდეგებით, ასე რომ ილია და ენოქი ამ ყოველივე გახსნა პროცესებს წინააღმდეგება და ეს ცოტის უფრო არ მოსწონს კაცო. როგორც კაცი უკვე ნარკომანიაში შეჩავარდნენ ნარკოტიკს წაართვა, წარმოიდგინე ფსიქოზი ემართებათ, ხო? ასე არის, რომ შენ რო მათ ამხელ და ეთქვი რომ სულია, უკვე ფსიქოზი ემართებათ. მაგრამ სამნახევარი დღის შემდეგ სიცოცხლის სული შევა მათში მთისგან და ორივე წარმოდგება ფეხზე და თავზარი დაეცა ყველას, ვინც კი უმზერდა მათ. და მოესმა გვირგვინავი ხმა ზეცი, რომელმაც უთხრა მათ: ამოდი აქ და ავიდნენ ისინი ზეცად ღრუბლი და იხილეს ისინი მათმა მტრებმა. და იმავე საათს იქმნა მიწისძვრა დიდი და მეათედი ქალაქი დაიქცა და ამოწყდა მიწისძვრის 7000 სახელკაცი და სხვები შეწუმდნენ და დიდება მიაგეს ღმერთ ცისასა. ესე იგი უკვე სამყარო სანჯელი, როგორც ნოეს დროს უცბად კი არ დაიფარა წყლით ყოველივე, ანუ სინანულის დრო მისა ღმერთმა თუ არ შეინანენ და არ შევიდნენ ზუსტად ეკლესიაში, რომელიც სახე იყო კიდობანი, ასე იქნება მეორე ჟამს, ამ ცოტისოფერ სინანულ დროს ამ მიწისძვრები და სხვადასხვა რაღაცებს მიცემს კიდო ღმერთი. ეხლა რა არის კიდო რომ დავუშვათ, იცადე? და მაძლიეს, თუ ეგეთ ჩავითავთ, ხო, და მაძლიეს მას კრავის სისხლით. რომელიც მიმართად გიხმობ თქვენ, ეს უკვე გავნაგეთ ჩვენ ეს მეორე თესალონიკეთა. რომელიც მიმართ გიხმობ კიდე თქვენ სახარებით უფლის ჩვენ იესო ქრისტეს დიდების მისაღწევად. მას ტკიცეთ იდეა კიცმანო, და იპარით მოძურება,
რომელიც გისავლიან სიტყვით თუ ჩვენი წერილებით. ხოლო თვით უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ და ღმერთმა, აი რომელიც ისინი არ აღიარებს, იესო ქრისტემ და ვინა ეს იესო ღმერთმა და მამამა ჩვენმა, რომელმაც შეგიყვარათ ჩვენ მოგსა ნუგეში საუკუნო და სასვება კეთილის მადლით. ანუგეშოთ თქვენი გულები და განამტკიცოთ თქვენ ყოველი სიტყვითა და კეთილი საქმეებით. ამიტომ ის ადგილები, ახლა ეს რატომ ვისაუბრეთ, ის ადგილები, სადაც აი ამ ძალებს მოყავს არის დაუშვათ ეს, ახლა ჩვენ როგორცაც იქ წარმოგვიდგინე, სინამდვილეში არა წვეტილობას მოგვიზდითებს ეკლესიისას, არამედ პირიქით, უწვეტელობას და პირიქით ანტიქრისტეს გამოჩინებას. ამიტომ არის შემოხობო, რომ როგორც მათეს 24 თავში არის და სხვადასხვა ადგილებში, ბოლო ჟამს გამოჩნდება სრულად ანტიქრისტეები. ანუ ბოლო ჟამს იქნება მასიური აგანა ანტიქრისტეს ძალა. არის ხო დაუშვათ, არიოზი, საბელიუსი, ნესტორი, არობილმე სხვა გინდა ხატმებრძოლები, თავისათავად იყო შემოხავდა ყველა ბოროტება, რომელიც გამოდგება ქრისტეს სამებას, მას ანტიქრისტე ეწოდება, მაგრამ საყოველთაო განდგომა და საყოველთაო აღზევება ბოროტებასა წერია იმ უჩხული დათავისუფლების შემდეგ, რომელიც გამოდის დედამიწაზე და ჭედი ჯოჯოხეთისა, ანუ რომელიც გარშემოზღუდული იყო და დედამიწის მიღმისეულა წერია და წაიკითხე თქვენ მოსეს წიგნები ძველი ახსნისა, სადაც წერია ჯოჯო განიღო, როდესაც აღუდგებიან მისს განიღო მიწა და ამოვიდა ჯოჯოხეთიდან ცეცხლი და თათქა ისინი ან ჩავარდა მიწა და ჩავარდნენ ჯოჯოხეთამდე. ანუ ეს არეალი ცოდოთა გამოდედა მიწას, აი ამოდის, იმხელა დიდი საცური ამოდის დედამიწაზე, მაგრამ ეკლესია ეს იმხელა დიდია. მოციქულთა ქადაგებაზე დაუნობიო, იმიტომ რომ ნახე რა ხდება. უფალ პეტრეს ეუბნება და შენ ხარ კლდე და კლდესაც ზედა აღვაშები ჩემი ეკლესია, ანუ თქვენ ქადაგებაზე და მე აღვაშენებ და თქვენს ქადაგებასაც ვერ მოერევ, რომელიც მე თქვენ გულში ჩავდები ეს. და ამით ინ უფრო მეტად არცხენს უკვე ადამიანი, რომელშიდაც გამტკიცდება ღვთის სიყვარული, მას შეუძლია ყოველი ბოროტი ძალები შემოსროს და ის უძლეველია ქრისტეს წყალობით. ამიტომ არის, რომ წერია, მე ვიხილე, აი ცეცხლით მოვარო ეშმაკი, რომელიც აი დაემხო თქვენ წინაშე, ვიხილე, აი ამას სოფლის მთავარი გაანვარდა, ამას უკვე სოფლის მთავრობაზე წერია, რომ დაემხო, წაერთვა ძალაუფლება, გვაძლევ ძალაუფლებას, მიწიურ ხელისუფლებას და ყოველი მორიელზე, რიანკელზე, დაზგუნო შეიძლება ომი და ვეშაპი, ანუ მიწიურ და ყოველი წლიური ეს ბოროტების სულზე, ჩვენ მოგვეცელი ძალაუფლება, ვისი ქრისტეს წყალობით. საჩას წმინდათა ცხოვრებები ნახე, წმინდა მარინესის ცხოვრება ნახე და ყველა სხვა სვენდანები, რომელიც მოხედავთ, როდესაც საცურად მივიდა მარინესა და აუგდა ქრისტე მუთხრა, მიმიციაო, შენი თავის ნებით კი არ აკეთებს წმინდანები თავდაპირველი თვა, იმიცია შენი უფლება მაგინ ხელას გაბედაო თავს შენ არ და შებოჭა და ფეხი დააწია და გასხრისა, ასე ვთქვა ბოროტი და საერთოდ შემოხალ ქრისტეს წყალობით. ამიტომ რომ ეკლესია მოციქულთა ქადაგებაზე დაყრდნობილი, ეს არის უძლეველი, რომელსაც ჭენი ჯოჯოხეთისა ვერ ერევა და ვერც მოერევა მას. ამიტომ არის, რომ ეს ძალები, რომელიც დღეს თავისი პრესი, თავისი სხვადასხვა სამწუხარო მარა ფარისევნების წინობის, რომელიც ებრძვიან დღეს მართალ სულებს, როგორცა ჩვენი პატრიარქი, როგორცა ჩვენი დიდი მეუთავლები, რომელიც არის ეკლესიის სახეები, რომ იცოდ თქვენ პატრიარქი და მეუთავარი, მართალი მეუთავარი, არის მოძრავი კიდობნები ჩამხალ. მოძრავი ეკლესია, რომელშიდაც შეუძლია, ესე როგორც შვიდ საიდუმლობაზე ამბობ ეკლესია, ასევე შვიდი საიდუმლოს აღსრულების ძალაუფლება ვთქვათ მიჩებული. მეთმა დააგნოსოთ, მეთმა გაგახაროთ, ჩემი მოკლე პროცესი დასჩერდილი, ამის შესახებ ეს ვისაუბრეთ. კარგი, რამე შეკითხვები ხომ არ აქვთ? კარგი, მოგეწება და მოგეწება.